Beurma adamiana dghes te urma ajeta hamsit afris ta ara iqo tkhats ese shishi ჩემი აზრით უფრო განსხვავებულად აღწევს ასე თქვა დავითის ცხოვრებას კომენტარებში და დიდი განსხვავება ის არის რომ ეს წიგნი თვითონ არის სცენარი ამავდროულად როგორც არის წიგნი არის სცენარი ფილმის სცენარი ეპიზოდზე რას ვიტყვით რა როცა მეფიდან მეფე ტოვებს ტახტს საკმაოდ უგუნებოდ განრისხებული და აბარებს თავის შვილს და ბოლო რჩევასაც აძლევს რა უნდა გააკეთოს. გიორგი მეფესაც უჭირდა თავისი ტახტის დატოვება ესე მარტივად და ალბათ აქედან გამომდინარე იყო ამ დრიგისეთი განრისხებული. ჯერ პატარა იყო 15 წლის იყო დავითი და ახლა პასუხისგებლობა მეფე ხა ძალიან დიდი პასუხისგებლობა. პრაქტიკულად ბასხო ბავშვობა არ ქონია რა პირდაპირ ბავშვობიდან თქვათ სრულფებიანი ხელმწიფე გახდა. პრაქტიკულად ეს რა არის? წიგნის არის კიოცარი რა ამ კითხულობ თანუყვარ რა შენ წარმოსახვაში თა ფილმს უყურე. მე ეგეთი წარმოდგენა მექნება როცა მკითხულობ, წავიკითხე ესე. ერთდროულად ორივე ხდება რა. ყველა საინტერესო ისაა რა თქმა უნდა.